გამარჯობა მეგობრებო. გესაჩვენებთ, რომ კომპანია Huawei გვთავაზობს საკმაოდ დახვეწილი დიზაინის მქონე smartphone-ებს მიმზიდველ ფასად. დღეს მე მინდა ვისაუბრო საქართველოში ერთ-ერთ პოპულარულ და წარმატებულ მოდელზე, რომელიც გაფრთხილდა Huawei P8. დავიწყოთ. მოდით დავიწყოთ ჯერ unboxing-ით, ხოლო შემდეგ ნახოთ თვითონ Huawei P8. როგორც ხედავთ, მისი ყუთის დიზაინი საკმაოდ განსხვავებულია და მისი შეფუთვაც სხვა smartphone-ებთან შედარებით. რა თქმა უნდა, გვაქვს თვითონ ტელეფონი. აქვე იმალება, რა თქმა უნდა. მისი ყურსასმენი, აქვე გვაქვს USB კაბელი, სატენი, რა თქმა უნდა, სემი სამოსაღებიც. და გვაქვს დამატებით უბრალოდ ინსტრუქცია. მოგახსენებათ, რომ კომპანია Huawei-ის smartphone-ები ყოველთვის გამოირჩევა სხვა smartphone-ებისგან მათ დიზაინით. არ აქვს მნიშვნელობა ტელეფონის ფასს, ისინი ყოველთვის გამოიყურება საკმაოდ ლამაზად, საკმაოდ კლასიკურად და ჩემი აზრით დახვეწილად. აქვს ჩვენ ნათელი მაგალითი, Huawei P8 Lite. და როგორც ხედავთ, მისი დიზაინი არის საკმაოდ ლამაზი, დახვეწილი. იგი არის ძალიან თხელი. ასევე ტელეფონი არის საკმაოდ მსუბუქი. მიუხედავად იმისა, რომ ტელეფონი დამზადებულია სრულიად პლასტმასისგან, ტელეფონს აქვს მაინც საკმაოდ ლამაზი დიზაინი და ხელში ჭერის დროსაც ტელეფონი არ იგრძნობა როგორც ესე ვთქვათ EAP-იანი smartphone-ი. მის მარჯვენა მხარეს განლაგებულია, თქვა უნდა, microSD სლოტი, აქვე გვაქვს სიმბარათის მოთავსების სლოტი, გვაქვს ჩართვის ღილაკი და ხმის ამწევი ღილაკი. ქვედა მხარეს გვაქვს, რა თქმა უნდა, დინამიკი, გვაქვს მიკროფონი და ასევე microUSB შესაერთებელი. მის მარცხენა მხარეს კი ტელეფონს არაფერი არ არის განლაგებული. ხოლო ზედა მხარეს ჩვენ გვაქვს ყურსასმენის ჩეკი და რა თქმა უნდა, მეორე მიკროფონი. ტელეფონის უკანა მხარეს არის, რა თქმა უნდა, თვითონ კამერა, აქვე გვაქვს ორმაგი ხამის განათება და ნუ პლასტმასის უკანა მხარე, რომელზეც დატანილია Huawei-ის ლოგო და სხვა ინფორმაცია. წინა მხარეს გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩვენ კამერა, ასევე არის ყურის დინამიკა და სხვა სენსორები, ხოლო ქვედა მხარეს გვაქვს მხოლოდ Huawei-ის ლოგო. რაც შეეხება ტელეფონის ეკრანს, ტელეფონის ეკრანი შეადგენს 5 ინჩს, რომლის გაფართოება არის HD, მას აქვს 294 PPI და ტელეფონის ეკრანი დამზადებულია IPS ტექნოლოგიით, რაც გვაძლევს საკმაოდ კარგი ხარისხის ფერებს, ესე ვთქვათ, და საკმაოდ მაღალი ხარისხის ხედის კუთხეებს. მოდით მაგალითს ვნახოთ ესეთი მისი სურათები და შეგიძლიათ თავდადებით დარწმუნდეთ, რომ საკმაოდ კარგი ხარისხის ეკრანი აქვს ამ ტელეფონს. ასევე რაც შეეხება ხედის კუთხეებს, ხედის კუთხეებიც ძალიან კარგი აქვს მას და კურსორის ხარისხი ფაქტიურად არ ფუჭდება. შეეხება ტელეფონის მონაცემებს, ტელეფონი მუშაობს 8-ბირთვიან ჩიპსეტზე, რომელიც გახლავთ Huawei-ის წარმოების, იგი არის Kirin 620. მას აქვს 2 GB ოპერატიული მეხსიერება, ხოლო შთა მეხსიერება აქვს 16 GB. რა თქმა უნდა, microSD სლოტის მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ 128 GB-მდე გაზარდოთ მისი შთა მეხსიერება. ნახოთ თუ რამდენი ქულა იყო მან ანტუტუს ტესტში. და როგორც ხედავთ, მან აიღო 30 1592 ქულა, რაც ამ კლასის smartphone-ისთვის საკმაოდ ნორმალურია ჩემი აზრით. მიხედავთ მისი ესეთი დაბალი ქულისა, ტელეფონი მუშაობს საკმაოდ გამართულად, რა თქმა უნდა, იგი ანუ არ ჭედავს, არანაირი შეფერხება არ აქვს მას. და მაგალითისთვის მოდით ასევე ჩავართოთ რაიმე თამაში და ვნახოთ თუ როგორ გაარტყმევს თავს ეს ტელეფონი. ნუ თავადაც ხედავთ, რომ ტელეფონი საკმაოდ კარგად ამუშავებს ამ თამაშს. და იგი ფაქტურად არ ჭედავს არანაირად ამ თამაშის დროს. რაც შეეხება ტელეფონის კამერას, ტელეფონს აქვს 13 მეგაპიქსელიანი კამერა, აქვს რა თქმა უნდა 2 მაგი ხამის განათება და მოდით მაგალითისთვის გადავიღოთ სურათი, გადავიღოთ მაგალითისთვის მის ხუთს და ვნახოთ როგორ სურათს გადაიღებს ის. ხედავთ, რომ მისი გადაღებული სურათი საკმაოდ კარგი ხარისხის გამოვიდა, დეტალიზაციის მხრივაც საკმაოდ კარგი დეტალიზაცია აქვს და თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი პატარა ტექსტიც კი წაიკითხოთ ამ მის გადაღებულ სურათზე. რაც შეეხება მისი კამერის ინტერფეისს, როგორც ხედავთ, იგი არის საკმაოდ მინიმალისტური. აქედან თქვენ შეგიძლიათ სხვადასხვა რეჟიმები, აიჩეთ HDR მოდი, გადაიღოთ Best Photo, მის მეშვეობით ტელეფონი იღებს რამდენიმე სურათს და შემდეგ თქვენ უკვე აიჩეთ რომელი სურათს უფრო უკეთ მოგეწონებათ. გადაიღოთ პანორამული სურათი, ან თუნდაც გადაიღოთ all focus სურათი. ამ რეჟიმში თქვენ შეგიძლიათ რაიმე ობიექტს გადაუღოთ სურათი და შემდეგ ცვალოთ ფოკუსი შორ ობიექტზე. მოდით ნახოთ თუ როგორ მუშაობს ეს რეჟიმი.
და შემდეგ სულ გადაღებულ სურათზე ჩვენ შეგვიძლია ვირჩიოთ ფოკუსი, რომელ ობიექტზე ქნება, უს მაგალითისთვის ახლო ობიექტზე, ყველაზე ახლო ობიექტზე თუ საკმაოდ შორ ობიექტზე იქნება ფოკუსი. და შემდეგ უბრალოდ შევინახოთ ეს სურათი. აქედან ჩვენ გადავდივართ, რა თქმა უნდა, წინა კამერაზე. გეტყვით, რომ წინა კამერა აქვს ტელეფონს 5 მეგაპიქსელი, მას შეუძლია HD ვიდეოს გადაღება, ხოლო აქედან ჩვენ შეგვიძლია ჩავთოთ ან გამოვთოთ ფლეში. ხოლო აქედან ჩვენ შეგვიძლია ვირჩიოთ სხვადასხვა ეფექტები და შემდეგ გადავიღოთ სურათი. აქვე ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რომ როდესაც თუ გადმოვიღოთ რომ მარცხენა მხარეს, ავირჩიოთ ბიუტი რეჟიმი, ხოლო მარჯვენა მხარეს გადავიღოთ ვიდეო. აქვე გეტყვით, რომ ტელეფონი იღებს Full HD ვიდეოს და აქედან ჩვენ შეგვიძლია გადავიღოთ time-lapse ვიდეო. ტელეფონი კი მუშაობს, რა თქმა უნდა, Android-ის სისტემაზე, რომელიც გახლავთ 5.0.1. იგი განახლებადია ახალ ვერსიამდე და მოიხსენებათ, რომ Huawei თავიანთ smartphone-ებში წერს თავიანთ იყენებს თავიანთ ინტერფეისს, რომელიც გახლავთ Emotion UI და ამ ტელეფონში იგი არის 3.1 ვერსიის. ხოლო რაც შეეხება ტელეფონის ინტერფეისს, როგორც ხედავთ, მისი ინტერფეისი არის სრულიად შეცვლილი სტანდარტულ Android-თან შედარებით. რა თქმა უნდა, ტელეფონს არ აქვს ეგრეთ წოდებული შიგნითა მენიუ, ანუ ყველაფერი მას აქვს გამოტანილი ეკრანზე. რა თქმა უნდა, თქვენ ასევე შეგიძლიათ ცვალოთ სხვადასხვა თემები, ანუ აირჩიოთ სხვა თემა და ტელეფონის ინტერფეისი სრულიად შეიცვლება, ანუ აიკონები შეიცვლება და სხვა. ხოლო რაც შეეხება ტელეფონის ეგრეთ წოდებულ დამალულ ფუნქციებს, ჩვენ შეგვიძლია გამოვყოთ ის, რომ ტელეფონს აქვს ეგრეთ წოდებული double touch ფუნქცია, რისი მეშვეობით, როდესაც ტელეფონი არის დაბლოკილი, ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ორჯერ სწრაფი დაჭერით ეკრანზე, ჩავრთოთ ეკრანი. შემდეგ ვიხმაროთ ტელეფონი. ასევე ტელეფონს აქვს ეგრეთ წოდებული draw ფუნქცია, ჩვენ შეგვიძლია დაბლოკილ ეკრანზე რაიმე ასოს დახატვა ან დაწერა და შემდეგ იგი ჩაერთოს აპლიკაციას. მაგალითისთვის, რომ დავწეროთ სი ასო, ტელეფონი ჩაგვერთავს კამერას, როგორც ხედავთ. და რა თქმა უნდა, აქედან ჩვენ შეგვიძლია ვცვალოთ სხვადასხვა აპლიკაციების სხვადასხვა ასოებზე. მაგალითისთვის, ჩვენ შეგვიძლია ვუჩვენოთ ასო E. და შემდეგ ავირჩიოთ სხვა აპლიკაცია, რომელიც ჩვენ გვჭირდება, მაგალითად კალკულატორი, და შემდეგ უბრალოდ ის დახატვის შემდეგ ჩაერთვება კალკულატორი და შეგიძლიათ რაიმე გამოთვალოთ. ასევე თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ ამ სამი ღილაკის განლაგება, როგორც თქვენ უფრო მოგწონთ, ან თქვენს დავამატოთ კიდევ ერთი ღილაკი, რის შედეგად თქვენ შეგიძლიათ მარტივად ჩამოშალოთ notification bar-ი. როგორც ხედავთ, საკმაოდ სწრაფად და მოსახერხებლად ხდება ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ვიხმაროთ ასევე ერთი ხელით ეს ტელეფონი. ბევრი შეიძლება მოუხერხებელი იყოს ამ ტელეფონით ერთი ხელით სარგებლობა და ამ შემთხვევაში, როგორც ხედავთ, ჩვენ უბრალოდ მარტივი სვაიპით მარჯვნივ შეგვიძლია დავაპატაროთ ეკრანი და შემდეგ ვიხმაროთ ტელეფონი საკმაოდ პატარა რეჟიმში, მაგრამ იგი საკმაოდ მოხერხებული იქნება და ერთი ხელით სრულიად მარტივად იქნება ამ ტელეფონის სარგებლობა. მოდით ასევე შევამოწმოთ ტელეფონის ხმა და ვნახოთ თუ როგორი ხმის ხარისხი აქვს ამ ტელეფონს. ვნახოთ რაიმე მუსიკა და მოუსმინოთ მას. საკმაოდ მაღალი ხმა აქვს ამ ტელეფონს და ხარისხი საკმაოდ ნორმალურია ამ ტელეფონისთვის. რაც შეეხება ტელეფონის ელემენტს, მას აქვს 2200 მილიამპერიანი ელემენტი, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიხმაროთ ტელეფონი ერთი დღე სრულიად აქტიურ რეჟიმში, ან ჩვენ შეგვიძლია ჩართოთ სხვადასხვა power saving რეჟიმი, რის მეშვეობით, როგორც ხედავთ, გვაქვს smart რეჟიმი, რომელიც ჩართოს შემდეგ ტელეფონი მუშაობს 2 საათი 53 წუთი, ან ultra რეჟიმი, რომელიც შედეგად იმუშაობს 7 საათი და 51 წუთი. რაც შეეხება ტელეფონის პლუსებსა და მინუსებს, პლუსებში ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია ჩავთავოთ ის, რომ ტელეფონის დიზაინი არის ძალიან ლამაზი, ტელეფონი საკმაოდ სუბუქია და ხელში საკმაოდ კარგად ზის. ასევე აქვს ძალიან კარგი ხარისხის კამერა და ეკრანიც საკმაოდ ნორმალური აქვს ამ ტელეფონს. ხოლო მინუსებში კი შეგვიძლია ერთ-ერთი ჩავთავოთ, რომ ტელეფონი არ იხსნება, ანუ მისი ელემენტის მოხსნა ფაქტობრივად შეუძლებელია აქედან. სხვა მხრივ ტელეფონი არის საკმაოდ კარგი, საკმაოდ ლამაზი, მუშაობს საკმაოდ სწრაფად. დღეისთვის კი სულ ეს იყო, მეგობრებო, ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ნახვამდის.